გალტენ-ტაგარტმა ელექტროენერგიის ბაზრის განახლებული მიმოხილვის მიხედვით ელექტროენერგიის მოხმარების საპროგნოზო მაჩვენებელი გაზარდა. რამ განაპირობა ცვლილება? რამდენია საქართველოს გადამცემი ქსელის განვითარების 2018-2028 წლების გეგმაში გაწერილი პროექტების ჯამური საინვესტიციო ღირებულება. სრული ინფორმირებისთვის უკვე თქვენთვის კარგად ნაცნობი მარიამ ჩახვაშვილი, გალტენ-ტაგარტის ანალიტიკოსი წარსდგება ჩვენს წინაშე. ენერგეტიკის თემა ჩვენთვის ერთ-ერთ მთავარ თემად და პრიორიტეტად კვლავ რჩება. თუ რაიმე კორექციაა შესატანი ჩემს პროლოგში და საკადროში ამას ცხადია თავად მარიამ ჩახვაშვილი. დამეხმარება პირადად მე და თქვენს. გალტენ-ტაგარტის ანალიტიკოსი კიდევ ერთხელ წარვადგენ მას. მარიამ, დილომშვიდობის. დილომშვიდობის. ყველაფერი სწორად თქვი თუ ჩვენი პროგნოზი არ არის საუბარი. პროგნოზი გააკეთა ერთი არის 10 წლიან გეგმაში განახლდა მოხმარების პროგნოზი, ან თვითონ 10 წლიანი გეგმა ყოველწლიურად ქვეყნდება და მოიცავს შემდგომი 10 წლის პერიოდს. თუ წინა გეგმაში 17-27 წლის გეგმაში მოხმარების საპროგნოზო ზრდა იყო 1.3 და 5% აღებული, დღეს რაც გამოქვეყნეს 18-28 წლებისთვის უკვე გადაიხედა ეს მაჩვენებლები და 3-5 და 7% შეადგენს სხვადასხვა სცენარის. ვინ არის ამ გამოქვეყნების და კვლევის ავტორი? ეს სამინისტროა თუ მარეგულირებული? გეგმის ავტორი არის საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა და ამტკიცებს უკვე ეკონომიკის სამინისტრო. გასაგებია. ოკეი. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მოდი იმ ძირითად პარამეტრებს შევეხოთ, რამაც ასე ვთქვათ ერთგვარი რევიზია გამოიწვია თქვენი ანალიტიკისა და რა ძირითად მომენტებს გავუსვამთ ხას. ჩვენს ამ თვის მიმოხილვაში საკმაოდ დიდი ადგილი დაუთმეთ მოხმარების პროგნოზს. ერთი იმიტომ რომ საინტერესოა წინა წლების გაზრდილი მოხმარების ფონზე როგორი არის მომავლის გეგმა. აგრეთვე კიდევ ერთი კვლევა გვაქვს ნახსენები ჩვენს მიმოხილვაში, რაც არის USAID-ის G4G-ის დაფინანსებით გაკეთებული ლიპ მოდელირება, რომელიც უკვე საბოლოო მოხმარებლების მიერ ელექტროენერგიის მოხმარების ანალიზს გულისხმობს და მათაც აგრეთვე გააკეთეს მოხმარების პროგნოზი. მათი პროგნოზის მიხედვით 3.9% უნდა იყოს საშუალო ზრდის ტემპი, თუმცა საშუალო წლიური. თუმცა საწყის პერიოდში უფრო მაღალი ზრდის ტემპი არის და ამ 10 წლის ბოლო პერიოდისთვის უფრო ნაკლებ ზრდას ვარაუდობენ. ჩვენც, როდესაც გაუჩიში და კვლევებს ვაკეთებთ, დაახლოებით იგივე სურათს ვარაუდობთ, ვარაუდობთ, რომ დასაწყისში უფრო მაღალი იქნება ზრდის ტემპი და შემდგომ პერიოდულად დაიკლებს. 10 წლიან გეგმაში გათვალისწინებული მოხმარების ზრდის სცენარები გულისხმობს გასაშუალოებულია 10 წლისთვის და რეალურად ამ პროგნოზის მიზანი არის რომ სწორედ დაიგეგმოს ქსელის განვითარება. ამ გეგმის ამ პროგნოზის მთავარი მიზანი არ არის პროგნოზირება როგორც ასეთი, უბრალოდ მიზანი არის რომ მზად იყვნენ მოხმარებისა და გენერაციის განვითარების ყველა შესაძლო სცენარისთვის. მათ იყოს ქსელი. მნიშვნელოვანი რაღაცა, რასაც 10 წლიანი გეგმა აგრეთვე აჩვენებს, არის გენერაციის მხარეც. ნაჩვენები არის სამი სხვადასხვა სცენარი, როგორ შეიძლება განვითარდეს გენერაციის ნაწილი. ანუ რამდენად დავაკმაყოფილებთ ამ მოხმარებას. ერთი სცენარი ამბობს, რომ მხოლოდ ის სადგურები აშენდეს, რომლებიც მშენებლობის ეტაპზეა, მეორე სცენარს ემატება უკვე ლიცენზირების ეტაპზე მდგომი სადგურები და კვლევისა და განვითარების ეტაპზე მყოფი სადგურები ემატება მესამე სცენარს. მნიშვნელოვანია იმის ნახვა, რომ თუ ნებისმიერი პროექტი დაგვიანდა, ან სამივე სცენარი არ განვითარდა, გვაქვს მნიშვნელოვან დეფიციტებზე საუბარი, რაც არავართ ფაქტობრივად რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს, რომ ჰესების მშენებლობა საჭიროა, თუ არ გვინდა, რომ იმპორტზე დამოკიდებულები ვიყოთ და სულ მცირე ის ჰესები, რომლებიც მშენებლობის ეტაპზე აუცილებლად უნდა დასრულდეს, თუმცა ამ სცენარისთვისაც კი, თუ მოხმარების ზრდა 5 და 7%-იანი სცენარით წავიდა, არ იქნება საკმარისი მოხმარების დასაკმაყოფილება. და საჭირო არის ახალი ჰესები. და საჭიროა მაქსიმალურად მეტი ახალი ჰესი, არა მხოლოდ ისინი, რომლებიც მშენებლობის ეტაპზე, არამედ ახალი კვლევის ეტაპზე მყოფი ჰესები, რომ გადავიდნენ მშენებლობის ეტაპზეც. ამ თვეულ ანგარიშში ასევე ცალკე გამოყოფილი ის ჯამური საინვესტიციო ღირებულება, რომელიც თავად გადამცემი ქსელის განვითარებას დაჭირდება მომდევნო 10 წლის განმავლობაში. აქ რამდენად არის რაიმე ცვლილება, რაც თქვა წინასწარ პროგნოზში იყო და დღეს რა მონაცემებს ვიღებთ წინასწარი გათვლებით მომდევნო 10 წელიწადში დაახლოებით რამდენი არის საჭირო? დაახლოებით 684 მილიონი ევროზე არის საუბარი მომავალი 10
წლის განმავლობაში დაკორექტირებული აქაც მონაცემი პირველ რიგში იმ პროექტების ღირებულება არის გამოკლებული, რომელიც 2017 წელს უკვე აშენდა, ეს არის რამდენიმე გადამცემი ხაზი და ქვესადგური და დამატებული არის შესაბამისად ის პროექტები, რომლებიც განიცადეს გარკვეული მოდიფიცირება ზოგიერთმა პროექტმა. ამათ წლიან გეგმაში არის 3 წლიანი გეგმა, რომელიც კონკრეტულ წლებზე გაწერილ საინვესტიციო მოცულობებს აჩვენებს და სადღაც 59% მოდის ამ 3 წელზე, დანარჩენი შემდეგ წლებზე არის და ჯამურად 15 მსხვილი პროექტი არის გაერთიანებული ამათ წლიან გეგმაში, რაც გულისხმობს, რომ ქსელი განვითარდება როგორც ქვეყნის შიგნით და უზრუნველყოფს ახალი ჰესების სისტემაში შეყვანას, ასევე სისტემათა შორისი ხაზების განვითარებას. კიდევ ერთი ცვლილება, რაც წინა წლებთან იყო, ზოგიერთი საერთაშორისო ქვეყანათა შორისო ხაზის მშენებლობის ვადა გადაიწია 1-2 წლით, რაც ნორმალური პროცესია პროექტების განვითარების ეტაპზე. და ეს საერთაშორისო რაიმე პრობლემას არ ქმნის. ჯერჯერობით არ ქმნის. ბოლო დასასრულებელი პროექტი, რომელიც ამავე ანგარიში ამოვიკითხა, იყო 2023 წლის ექსპლუატაციაში შესვლის თარიღი, უკავშირდებოდა სტეფანწმინდის ხაზს, სწორედ ამ გადაწეულ თარიღებთან დაკავშირებით 21-დან 23-მდე გადაიწევს. ანუ 23-ის იქით გეგმა არა გვაქვს, თუ ამით დასრულდება რეალურად? ამით სისტემათა შორის ხაზების გეგმა არ გვაქვს, თორე როგორ არა შიდა ხაზების გეგმა შემდგომ პერიოდსაც მოიცავს. მარიამ, უნიშნულოვანესი ჩემთვის პირადად, რაც ასევე ამოვიკითხეთ თქვენს განახლებულ კვლევაში, არის საუბარი 2018 წელს მოსალოდნელ საკანონმდებლო ცვლილებებზე. ამ შემთხვევაში მაყურებლისთვის მნიშვნელოვანი იქნება კონკრეტულად ეს პაკეტები და ცვლილებები, რა გავლენას მოახდენს სრულ სურათზე თქვენი დაკვირვებით. დიახ, რამდენიმე საქართველო გახდა ენერგეტიკული გაერთიანების ხელმომწერი 2015 წლის ოქტომბერში და ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ საქართველოს კანონმდებლობა მოვა შესაბამისობაში ევროპულ რეგულაციებთან და დირექტივებთან. ესეც წლებზე არის გაწერილი, 2018 წელს გვიწევს 7-ად რეგულაციის შესრულება, აქედან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ენერგეტიკას რაც ეხება შიდა ბაზრის რეგულაცია, რაც საცველოდებით, რასაც გაზაფხულისთვის პირველი დრაფტი უნდა გამოჩნდეს და რაზეც უფრო დეტალურად არის საუბარი ჩვენს მიმოხილვაში, არის განახლებადი ენერგიების ხელშეწყობის შესახებ კანონი. აგრეთვე გვაქვს რამდენიმე ენერგოეფექტურობის შესახებ რეგულაცია, რამდენიმე გარემოს დაცვითი რეგულაცია და ასე შემდეგ. განახლებადი ენერგიების შესახებ რეგულაციაზე შევჩერდები. საკმაოდ საინტერესო თემაა, მას შემდეგ რაც PPA-ები გაუქმეს, ყველა ინვესტორს აინტერესებს რა იქნება შემდგომში. ანუ რა მექანიზმს მოიფიქრებს სახელმწიფო იმისთვის, რომ მათი ინვესტიციები წახალისდეს. ისევე როგორც ყველას აინტერესებს, როგორ იქნება საბაზრო წესები, რომ ამ ბაზრის წესებს მოერგონ. ეს კანონი, რომელსაც ველოდებით, რომ აგვისტოში უნდა შემოიღონ, ჯერჯერობით არ განსაზღვრავს კონკრეტულ მექანიზმებს დაფინანსებისთვის. ეს მათ კითხვას რა მექანიზმით ჯერ პასუხი არ გაეცემა. უბრალოდ პასუხი გაეცემა კითხვას, რომ ეს საჭიროა, განიმარტება რა არის განახლებადი ენერგიის წყაროები, სამიზნემა ჩვენებლები ჩამოყალიბდება და ჩამოყალიბდება ის გეგმა, რომელიც უკვე შემდგომდა შესრულდეს იმ კანონქვემდებარე აქტების, რომლებიც უკვე ზუსტად განსაზღვრავენ რა კონკრეტული მექანიზმები იქნება. იმისთვის, რომ სამიზნემა ჩვენებლები შეასრულონ, იმისთვის, რომ ინვესტიციები წახალისდეს და ასე შემდეგ. თუმცა დამეთანხმება, რომ თავარი მოლოდინი PPA-ების გაუქმების შემდეგ ალბათ სწორედ ეს არის. ზუსტად ეს არის ინვესტორებისთვის, ანუ ჯერჯერობით აგვისტოში ამ კითხვის პასუხი არ გაეცემათ. თუმცა გვეცოდინება, როდის ველოდოთ კითხვის პასუხი. და წელს გვეცოდინება ეს ყველა შემთხვევაში. ასე რომ პასუხები ცხადია, იმიტომ რომ აგვისტოში გავიგოთ, მეგონი უფრო თარიღს. არა მგონია მაინც წელს. კანონი არ გულისხმობს, დირექტივა არ გულისხმობს, რომ ყველაფერი წელს უნდა გაკეთდეს. დირექტივა გულისხმობს, რომ უნდა განისაზღვროს კონკრეტული ვადები. თუმცა განუსაზღვრელად ვერ გადაიდებს. ჩვენს ხო, მაგრამ ჩვენს დირექტივაზე ვსაუბრობ. ანუ ეს არის მთავარი ტკივილი, რაც ენერგოინვესტორებს აქვთ და ალბათ მთავარი კითხვა, რაც მათ სურს. პირველ თემას რა დავუბრუნდეთ, თუ რაღაც ეს საკითხები არ გადაწყდა, კვლევის განვითარებაზე ყოფი პროექტები არ გადაუვლენ მშენებლობის ეტაპზე და ის ლეგი, რაც შეიძლება გაჩნდეს მშენებლობის ეტაპზე, შეიძლება იყოს მოხმარების დაკმაყოფილებისთვის საკმაოდ მტკივნეული. და ეს იქნება და დააწყვეს იმპორტს. რაც ნიშნავს, რომ დაგვაწვევა ყველას ჩვენ.
საბოლოოდ კი. მოდი ხა თვითონ ამ ანგარიში მოხდრილი იანვრისთვის სტატისტიკა ვნახოთ, რამდენი იყო იმპორტის ნაწილი და ჩავხედოთ დღეს არსებულ სიტუაციას, გარდა საპროგნოზოსი რისკები გამოიკვეთა, ის მიზეზები, რაც შეიძლება ამას პრინციპში განსაზღვრავდეს, როგორ იყო შედეგები, რამე საპროგნოზოდან ამოვარდნილი მაჩვენებლები გქონდა? იანვრის თვე მოხმარება მიწადების კუთხით ჯამურად რა შევხედოთ საკმაოდ კარგად ემთხვეოდა გეგმას. საინტერესო ნაწილი არის ის, რომ სადისტრიბუციო კომპანიებს ჰქონდათ საკმაოდ მაღალი ზრდა, ენერგოპროს ზრდა იყო 17%-იანი, რაც შეიძლება აიხსნას მოხმარების დაბალი ბაზით, შეიძლება აიხსნას დამატებული ახალი საწარმოების და სიმძლავრეების მოხმარებით. მიწადების მხარეს ჰესებს ჰქონდათ იმაზე მეტი გენერაცია, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ერთი მხრივ ზრდა 19%-იანი, თითქმის 20%-იანი ზრდა იყო ჰიდროგენერაციაში, რაც ერთის მხრივ მოდის ახალი გენერაციის ობიექტებზე, მეორე მხრივ მოდის ისევ ძველ რეგულირებად ჰესებზე. ენგურდავარდნილი კვლავ მარეგულირებლის ფუნქციას ასრულებდა და შესაბამისად ამ თვეში ზრდა არ გქონია. აღვნიშნავ მაინც, რომ წინა წლის იანვარში დაბალი ბაზა იყო, ასე რომ ეს 20%-იანი ზრდა არ არის მხოლოდ ახალი ჰესების დამატებით და გამოწვეული, წინა წლის დაბალი ბაზაც საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ამ რამე განსაკუთრებული გავლენა იქონია იმპორტულ ენერგიაზე? ცხადიან, იმან რომ ჰესების გენერაცია გაზრდილია, შეამცირა პირველ რიგში თბოსადგურების გენერაცია. იმპორტის მაჩვენება წლიდან წელზე რა შევადაროთ, მაინც გაზრდილია, თუმცა დაგეგმილზე უფრო დაბალი მაჩვენებელია გამომდინარე იქიდან, რომ ჰიდროგენერაცია იყო მეტი. ანაზღაურა რეალურად. კი ბატონო, ძირითადად ანაზღაურებას მაინც აკეთებენ თბოსადგურების ხარჯზე, იმიტომ რომ როდესაც იმპორტი წინასწარ დაგეგმილია, ეს უკვე კომერციულ კონტრაქტზე არის მიბმული. ამ კომერციული კონტრაქტის შესრულება მაინც პირველი ვალდებულებაა სახელმწიფო ელექტროსისტემის მხრიდან. ამ ცვლილებების ფონზე რა ისახა ფასებზე რეალურად თავად მატარებლებისათვის და სადგურებისათვის? ჩვენ ყოველთვიურად უყურებთ ფასების დინამიკას, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე თურქეთის ბაზარს ვაკონტროლებთ, მიუხედავად იმისა, რომ იანვარის საექსპორტო თვე არ არის და არასდროს ყოფილა. მაინც სტატისტიკას არ ვაფუჭებთ და ყოველთვიურად ვაქვეყნებთ. თურქეთის ფასების შედარებით დასტაბილურებულია და ისევ 5 ცენტის ფარგლებში არის. იმპორტის ფასიც წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვნად ცვლილება არ გვაქვს და ისევ 5 ცენტის ფარგლებში არის, მხოლოდ 2%-იანი ზრდა არის, თუ სწორედ მახსოვს და ადგილობრივ ბაზარში ჩვენ ვეძახით კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ ესკოს საბალანსო ელექტროენერგიის ფასს, რაც არის სადღაც 20% მთლიანი ბაზრის მოცულობის და ესეც დაახლოებით 5 ცენტის ფარგლებში ტრიალებდა, სადღაც 2%-იანი შემცირება არის წინა წელთან შედარებით. მარიამ, მიმდინარე ამბებიდან თუ არ გრჩება არაფერი და ცხადია შეგიძლიათ დაამატო სრულად. კიდევ ერთი თემა, რაც ჩვენი ყურადღების საგანი არის, USAID-თან ერთად დაწყებული 3 წლიანი პროექტი. მსგავსად საკანონმდებლო ცვლილებებისა ჩემი კითხვა მდგომარეობს, საბოლოო ეფექტის რა მომტანი იქნება, რა არის დანიშნულება ამ პროექტისა, რომლის ჩამორიგირებულება $7.5 მილიონ შეადგენს. კარგი გენით რომ გამახსენეთ, იმიტომ რომ ის კიდევ ერთხელ ეხმარება იმ თემას, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, განახლებადი ენერგიების განვითარების ხელშეწყობას. USAID-ს რამდენიმე 5 სხვადასხვა მიმართულება აქვს ჩამოწერილი, რაშიც უნდა გაიხარჯოს ეს ფული. ძირითადად არის ეს ტექნიკური დახმარება სახელმწიფო კომპანიებისთვის, რომ მათი განათლების დონე ამაღლდეს, ტრენინგები ჩაუტარდეს და ასე შემდეგ. სხვადასხვა საკანონმდებლო ცვლილებებში მიეხმაროს სახელმწიფოს და აგრეთვე აქცენტს აკეთებს არა ჰიდრო განახლებად რესურსებზე, რაც არის ქარი, მზის ელექტროსადგურები და USAID-ის ამ პროექტით უნდა რომ ამ ტიპის სადგურებს მიეხმაროს სახელმწიფოსთან ურთიერთობაში ქსელის ინტეგრირება მათი კიდევ ერთი პრობლემა არის და აი ამ პრობლემის მოგვარებაში ცდილობს USAID რომ ორივე მხარეს მიეხმაროს, როგორც კერძო ინვესტორებს, ასევე სახელმწიფო კომპანიებს. 3 წლიანი პროექტი არის და ველოდებით რომ 3 წლის თავზე მათი პრობლემის გადაჭრის გზები უკვე ჩამოწერილი იქნება. USAID-ს არაერთი პროექტი აქვს საქართველოში გაკეთებული და შესაბამისად ველოდებით რომ ესეც ისეთივე პროდუქტიული იქნება, როგორც წინები იყო. რახან ამ გრანტს შევეხეთ, კიდევ ახსენებ, რომ რეალურად ყველა ენერგოგაერთიანების
მოხმარების ცვლილებიდან გამომდინარე საკანონმდებლო ცვლილება რაც გვიწევს, ამას მოყვება არაერთი გრანტი, რომელიც გამოყოფილია დონორი ორგანიზაციების მიერ. ის პროექტი განახლებადი ენერგიების კანონის შესახებ, რომელსაც საუბრობთ, აგრეთვე ფინანსდება ნორვეგიის სამეფოს მიერ გამოყოფილი 4 მილიონიანი გრანტით და ეს გრანტი მარტო ამას არ ხარჯდება, არ მოხმარდება აგრეთვე სხვა ცვლილებებსაც და ზოგადად დარგში საკანონმდებლო ცვლილებების მიმართ ხალხის მზაობისთვისაც გაიხარჯება. მადლობა დიდი მარიამ. საინტერესო ამბებისთვის. ყოველთვის მზად ვართ, საკმაოდ საინტერესო. ყველაფერი დანარჩენისთვის